სადაც იტალიაზე საუბრობ ბარემ საერთაშორისო სიახლეების მიმოხილვაც გავაგრძელოთ. ერთ-ერთი პირველი სიახლე, რაც დღეს თვალში მოხვდა და რაც ინვესტორებს ნამდვილად არახარებს, უკავშირდება ჩინეთს და მის საფონდო ინდექსს, რომელიც ყოველდღიურად ახალ ანტირეკორდს ამყარებს. CSI 300 ინდექსი, რაც რეალურად ჩინეთის 300 უმსხვილეს კომპანიას მოიცავს, უკვე 24%-ით არის შემცირებული ერთწლიან პერიოდში. ასევე მკვეთრი დაღმასვლა გამოარჩევს ჰანშენგის ინდექსსაც, სადაც ძირითადად ტექნოლოგიური კომპანიები არიან დალისტულნი და როდესაც ტექნოლოგიურ კომპანიებზე გვაქვს ძირითადად საუბარი, რა თქმა უნდა, ვარდნა უფრო მკვეთრია ხოლმე ტრადიციულად, როგორც დოუ ჯონსთან და მაგალითად ნასდაკთან მიმართებით არის ისევენაირად და ამ შემთხვევაში ვარდნა არის უკვე 30%-ის ფარგლებში. ანუ თამამად შეიძლება ითქვას, რომ უკვე ჩინეთის ფონდო ბირჟა იმყოფება bear market-ის თანაც გაჩაღებული bear market-ის ტერიტორიაზე დათვისებული დაღმასვლა არის მართლაც ყველა მიმართულებით. თავად ეს პროცესი გამპირებულია, რა თქმა უნდა, ჩინეთის ეკონომიკური მოცემულობით, რომელშიც ახლა ქვეყანა იმყოფება. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის ეკონომიკა დაახლოებით 5.5%-ით გაიზარდა 2023 წელს, ეს ინვესტორებისთვის არც რუგეშის მცემელი ამბავი ყოფილა და არც და სასიხარულო ამბავი, რადგანაც აქ სხვა პრობლემები იმალებოდა და ეს პრობლემა არის ძირითადად ქვეყნის ეკონომიკაში დაგროვილი რისკები. მართალია, ყოველი მათგანი არ არის რეალიზებული და ასე ვთქვათ, სისრულეში მოსული, მაგრამ ხედავენ ინვესტორები ძალიან დიდ საშიშროებას უძრავი ქონების სექტორში და საბანკო საფინანსო სექტორში და ზოგადად ეს ორი ინდუსტრია ერთმანეთთან ყველაზე მეტად არის ხოლმე გადაჯაჭვულ, გადახლართული, რადგანაც корпусებისა თუ მეგაპოლისების მშენებლობა საბანკოს კრედიტების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ჩინეთში, საქართველოსშიც და ზიმბაბვეშიც ალბათ. ამ მოცემულობას თავისი მხრივ განაპირობებს ის, რომ რამდენიმე კომპანია, სამშენებლო დეველოპერული, რომლებზეც ჩვენ საქმეს საღამოში ხშირად საუბრობთ, არიან გაკოტრების პირას და ერთ-ერთი პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ევერგრანდი, რომელიც ქვეყნის მასშტაბით ლამის ნახევარ პროექტებს ფლობს, რაც ჩინეთში შენდება. კოლოსალური მასშტაბის კომპანია, რომელსაც აძევს 350 მილიარდი დოლარის ფინანსური ვალდებულებები და ამ ვალდებულებების გასტუმრების გზა უბრალოდ აღარ არსებობს. აგერ ორი დღის წინ სასამართლომ ევერგრანდს დაავალა თავისი აქტივების ლიკვიდაცია, ანუ პირდაპირ ადექით გაყიდეთ ყველაფერი და ინვესტორებს თანხა დაუბრუნეთ. თუმცა იმდენი მოცულობის აქტივები კომპანიას ფიზიკურად არ აქვს, რომ ზუნდოდეს საბაზრო ფასად გაყიდოს და უკან გაისტუმროს. ასეთი მოცულობის ნახა ფიზიკურად არ არის, სავარაუდოდ მესამედ ზლივს გაისტუმრებენ, ეგეც საკითხავია, რამდენად ლიკვიდური იქნება ეს აქტივები. აქ საუბარი გვაქვს ნახევრად დასრულებულ კორპუსებზე და ნახევრად გაყვანილ გზებზე. ამას ვინ იყიდის, არ ვიცით, ვის რას ისჭირდება, არც ეგ არ ვიცით. ჩინეთში ერთი ის ვიცით, რომ ძალიან ბევრი დაუსრულებელი და შეუსახლებელი ქალაქია და მათ ნახევარზე მეტ სწორედ ევერგრანდი ფლობს. თავისი არსით ეს რისკი გრობდება და სწორედ ამიტომაც ინვესტორები ჩინეთიდან გარბიან. აღარ უნდათ არც ჩინური ტექნოლოგიური კომპანიები, არც სამშენებლო კომპანიები ღმერთმა აშოროთ და ასევე არ უნდათ არც სხვა ნებისმიერი სახის, მაგალითად რიტეილ ბაზარზე წარმოდგენილი კომპანიები და იგივე ელექტრომობილებიც კი, რაც უცნაურია საკმაოდ, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთი ყველაზე დიდი ბაზარია ელექტრომობილებისთვის. მაინც ინვესტორების აპეტიტი შემცირებულია მთელი ქვეყნის მიმართ, რადგანაც თუ კი ის კოლაფსი, რაზეც უკვე დიდი ხანია საუბარი მიმდინარეობს, მართლა დაიწყო, შესაძლოა ჩინეთში 2008 წლის მსგავსი ფინანსური კრიზისის ნიშნები ვიხილოთ და ამ ბავში, ასე ვთქვათ, გასვრა, რა თქმა უნდა, არცეთ ჭკუათ მყოფელ ინვესტორს არ სურს და სწორედ ამიტომაც ხედავთ, რომ ჩინეთის საფონდო ბირჟა ეცემა თანაც ძალიან მკვეთრად. ერთი კომპანია, რომელიც არც ჩინეთის და ჯერჯერობით არც ერთ საფონდო ბირჟას დალისტული არ არის, არის ჩინური გიგანტი ბაიდენსი. ბაიდენსი შეიძლება ადამიანმა არ იცოდეს, მაგრამ აბსოლუტურად ყველა მიცის TikTok-ი, რომელიც არის მსოფლიოს ყველაზე სტრაფად მზარდი სოციალური ქსელი, მაგრამ დღევანდელი სიახლე უკავშირდება TikTok-ს ერთგვარ ნეგატიური წრეში, რადგან მოკლედ Taylor Swift-ის, Drake-ის, Adele-ის, Bad Bunny-ის, Billie Eilish-ისა და ბევრი სხვა ცნობილი მუსიკოსის მუსიკა შეიძლება TikTok-ზე უბრალოდ ვეღარ აღმოჩნდეს. ყველაფერი ეს უკავშირდება Universal Music, Universal Media Group-სა და TikTok-ის მფლობელ ByteDance-ს შორის ერთგვარ გაუგებრობას. მოკლედ, არსებობდა კონტრაქტი ამ ორ ორგანიზაციას შორის, რომლის საფუძველზეც შესაძლებელი იყო TikTok-ზე მუსიკის გაზიარება, ამ ზემოხსენებული და სხვა არტისტების მეშვეობით, მაგრამ ახლა UMG ამბობს, რომ კონტრაქტს აღარ გაახანგრძლივებს, რადგან TikTok-ი არ ასრულებს ისე არავითარებს ამ მუსიკალურ ბიზნესს, როგორც მოკლედ როგორც წესი ამერიკაში და სხვა განვითარებულ ქვეყნებში ხდება ეს. სამი ძირითადი მოთხოვნა აქვს Universal-ს. ეს არის ერთი, რომ ჰონორარებთან დაკავშირებული პოლიტიკა უნდა შეიცვალოს, რადგან როგორც კომპანიაში ამბობენ, TikTok-ი მოკლედ უდგება მედია სტრიმინგის, უბრალოდ მუსიკალური სტრიმინგის ბიზნესს ისე როგორც ბიზნესს, მაგრამ თან არ უნდა ის ჰონორარები მისცეს მუსიკოსებს, როგორცაც ისინი როგორც წესი იღებენ მუსიკალური ინდუსტრიიდან და ვიცით ჩვენ, რომ ეს ჰონორარები არის უბრალოდ კოლოსალური, აგერ Taylor Swift-ი მილიარდერიც კი გახდა ფაქტობრივად ერთი ტურის ჩატარებით.
გახდა. ასე რომ ძალიან დიდ თანხებზე არის საუბარი. კიდევ ერთი მოთხოვნა არის ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით, რადგან სთხოვს ეს კომპანია, რომ ყველანაირი ბერკეტი დანერგოს TikTok-მა იმისთვის, რომ მოკლედ ხელოვნურმა ინტელექტმა არ ჩაანაცვლოს და რაღაცნაირად კოპირება არ მოახდინოს ამ მუსიკოსების ნიშნებსაც უკვე ხედავ. ცხადია და ეს პრინციპში საკმაოდ მარტივიც არის და დიდი დღესაც კი ჩანს ეს შესაბამისად 10 წლის და მეტი წლის შემდეგ უფრო და უფრო ნათელი და ხარისხიანი იქნება ეს ყველაფერი და კიდევ ერთი მოთხოვნა უკავშირდება ონლაინ უსაფრთხოების სტანდარტებს, რომლებიც მაიზამაც კარგი არ არის TikTok-ში, რაც ნუ გასაგებია, რადგან ეს ჩინური აპლიკაციაა, ჩინეთში კი ამერიკისგან და ევროპისგან მithumetes ონლაინ სივრცეში რადიკალურად განსხვავებული წესები არსებობს, რომელთაც ხშირ შემთხვევაში კომპანიები უბრალოდ არ იცავენ. მოკლედ, ნუ ასეთი ამბავი Universal Music Group-ი კი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია გართობის ინდუსტრიის ბაზარზე, 54 მილიარდ დოლარად არის შეფასებული და მოკლედ ლამის ყველა ცნობილი ადამიანი, განსაკუთრებით ისინი აი Gen Z თაობას რომ ყვართ და ყველა ესე მოხსენებული ადამიანი, Taylor Swift-ი, Drake-ი, Billie Eilish-ი, ყველაზე პოპულარულ მუსიკოსებზე გვაქვს საუბარი. სწორედ განსაკუთრებით Gen Z თაობაში და Gen Z თაობა ვიცი ჩვენ რომ TikTok-ის თავარი მოხმარებელია, ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორი და ფენა სწორედ Gen Z-ზე მოდის, შესაბამისად გარკვეულწილად არც ერთ ხარეს არ უღირს ეს პრინციპში, იმიტომ რომ TikTok-ის განაც იღებს UMG და თავად ეს ადამიანები შემოსავალს, მაგრამ ნუ ამ ეტაპზე არის ეს Biden-ს ვთქვათ ორი სიტყვა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტარტაპი მსოფლიოში ჯერჯერობით. არ არის საფონდო ბიჟას დალისტული როგორც თქვი, მაგრამ მიუხედავად ამისა მას აქვს საბაზრო შეფასება, რომელიც ლამისაა 80-90 მილიარდ დოლარს მიუკაკუნოს, შესაბამისად ის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტარტაპი ისტორიაში. კი, დალისტვის დროს IPO იქნება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ისტორიაში და ნუ ჩინეთს ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანიაც არის შესაბამისად. ხო, ამ საბაზრო ვითარებაში Biden-ის დალისტვაზე არც არავინ ფიქრობს და კარგი ნაბიჯიც არის, მაგრამ მომავალში ნახოთ შესაძლოა იგი ერთ დროს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზეც გამოჩნდეს. არა, ეს მოხდება. იქამდე დროა ვისაუბროთ კომპანიაზე, რომელიც ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზეც კარგად არის და ევროპულ საფონდო ბირჟაზეც, ეს არის დანიური ფარმაკოლოგიური გიგანტი Novo Nordisk-ი. თავისი არსით ეს კომპანია დიდად სახელით არ ხუხს, რადგანაც ადამიანებს ერთად არ გაუგიათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ ის, რასაც ეს კომპანია ქმნის, ერთხელ მაინც ყველას გაუგია. Novo Nordisk-ი არის რეალურად კომერციული ინსულინის პიონერი და შემოქმედი ბაზარზე. ინსულინი სწორედ მან შემოიტანა და ამის ხარჯზე კომპანია იქცა ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ფარმაკოლოგიურ მწარმოებლად მსოფლიოში. მაგრამ ის ამბავი, რაზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, არ უკავშირდება ინსულინს, უკავშირდება კიდევ ერთ რევოლუციურ გამოგონებას, რაც არის რეალურად 2016 წელს მიღებული სემაგლუტიდი. თავისი არსით არც ეს სახელი ამბობს ბევრს არაფერს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის წონაში კლების პრეპარატების ფუნდამენტი, რაზეც დგას ზოგადად ეს ბიოტექნოლოგია. თავისი არსით სწორედ ამ ტექნოლოგიის განვითარების შემდეგ კომპანიამ შექმნა ორი ინოვაციური პრეპარატი, რომლებიც 2022 და 2023 წელს შეიძლება იქნას რომ სოფლიო დაიფხრეს და ეს პრეპარატები არის ოზემპიკი და ვეგოვი, ორთავე მადგანი, ერთი დიაბეტებზეა გათვლილი, მეორე კი რა თქმა უნდა წონაში კლების მსურველებზე, რომ მეტად ჭარბწონიან მოსახლეობაზეა კონცენტრირებული. თავისი არსით ორივე პრეპარატი საკმაოდ მოთხოვნადი აღმოჩნდა და უფრო მეტიც ონორდისკი მათ წარმოებასაც კი ვეღარ აუდის იმ ხელამ სოფლიოს მასშტაბით მოთხოვნა და ამის ფონზე რა თქმა უნდა შემოსავლები გაზრდილია და ასევე გაზრდილია კომპანიის საბაზრო შეფასებაც საფონდო ბირჟაზე, რომელმაც სწორედ ახლა მიაღწია 450 მილიარდ დოლარს, ანუ Novo Nordisk-ი ამჟამად არის ევროპის ყველაზე მსხვილი კომპანია, იგი უსწრებს LVMH-ს, ბერნარ არნოს მიერ დაფუძნებულ მოდის ინდუსტრიის გიგანტს. თავისი არსით ეს ზრდა არის 5 წლიან პერიოდში 370%-იანი, 1 წლიან პერიოდში კი 300%-იანი და ფარმაკოლოგიურ კომპანიებზე მინდა ვთქვა, რომ 370%-ი რო გვეთქვა მაგალითად NVIDIA-ზე, ვიტყოდით, რომ კარგი შედეგია, მაგრამ ფარმაკოლოგიური ინდუსტრიაში 370%-ი კომპანიები არ იზრდება. ეს არ არის სექტორი, სადაც ტექნოლოგიური კომპანიების მსგავსი დინამიკა შეიძლება გამოარჩევდეთ ორგანიზაციებს, მაგრამ Novo Nordisk-ი თავისი არსით უფრო მეტად ბიოტექ კომპანია და სწორედ ამ ნიშანს ხედავთ, რომ ისინი ყოველთვის ინოვაციურ პროდუქტს ქმნიან და სწორედ ამ ინოვაციის ხარჯზე კომპანია ამჟამად არის ევროპის სათავეში და მან საერთოდაც მშობლიური დანია რეცესიასაც კი გადაარჩინა 2023 წელს, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი მიღწევაა და Novo Nordisk-ს თავის მშობლიურ ქვეყანაში ნამდვილად აფასებენ, რადგანაც მასზე ღირებული რეალურად ქვეყანაში არც აქვს ფლენში და პროდუქტის ყველაზე დიდი ნაწილი სწორედ მასზე მოდის და მე პირადად ვისურვებდი, რომ Novo Nordisk-ის კალიბრის კომპანიები საქართველოშიც მალე ყოლოდეს. დედან
NOVO NORDISK-მა შეძლო და მისი მშობლიური დანია რეცესიასაც არის. აქ ვერ დავამატებ, რომ თავად სემაგლუტიტის მუშაობასთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს მეორე გადაცემაში ტექიმბორბს საკუთრად, ასე რომ თუ ვინც აინტერესებს ეს პრეპარატები როგორ მუშაობს, შეგიძლიათ ის გადაცემა ნახოთ. კიდევ ერთი კომპანია, რომლის შესახებ ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ, არის Samsung-ი, რომელიც ასევე ისეთი მნიშვნელოვანია სამხრეთ კორეისთვის, როგორიც არის NOVO NORDISK-ის დანია. და დავამატებ აქ იმასაც, რომ თუ ადამიანები Samsung-ს იცნობენ, როგორც მაგალითად ტელეფონების ან მაცივრების მწარმოებელ კომპანიას, ეს არის, ეს არის ერთ-ერთი ბიზნესი ამ კომპანიისთვის, ის ყველაზე დიდ სამშენებლო კომპანიასაც ფლობს ქვეყანაში და ძალიან მოკლედ ბევრ სხვადასხვა პროექტში არის ჩართული. თუმცა ამ შემთხვევაში საუბარია Samsung Electronics-ზე, ანუ იმ კომპანიაზე, რომელიც აწარმოებს სწორედ ტელეფონებს, ან ახლახანს გამოვიდა ეს 24 Ultra და ასე შემდეგ. მოკლედ 2023 წლის მეოთხე კვარტალი მაინც კარგი არ ქონდა კომპანიას საოპერაციო მოგება შემცირდა 35%-ით და 2009 წლის შემდეგ დაფიქსირებული ყველაზე ცუდი მაჩვენებელია, რომელიც თავისი უკავშირდება საბაზო ეფექტს. მოკლედ ჩვენ გვახსოვს, რომ 2021 წელს პანდემიის დროს ბუმი გაჩნდა ჩიპებზე, ნახევარგამტარებზე, კომპიუტერებზე, ლამის ყველა მოწყობილობაზე, რომელიც არსებობს, რადგან ადამიანებმა დაიწყეს სახლიდან მუშაობა, შესაბამისად კრიპტომაინინგიც დაემთხვა, და მოკლედ ძალიან ბევრი მოთხოვნა რადგანაც იყო, გაიზარდა მიწოდება, გაიზარდა შემოსავალი, გაიზარდა მოგება და შესაბამისად ეს ყველაფერი, ეს გარეთა შოკი რომ მოშორდა ამ ყველაფერს, ცხადია მივიღეთ საბაზო ეფექტი, რომ ის კი კომპანია მაინცყიდის ამ ყველაფერს, მაგრამ ცხადია ამ ყველაფრის გარეთ ეს არის უფრო ბუნებრივიც და შესაბამისად სახეზეა 25% ანი კლება. მოკლედ მეოთხე კვარტალში 2 მილიარდი 118 მილიონი დოლარი საოპერაციო მოგება მიიღო Samsung-მა, რაც შემცირებული მაჩვენებელია და ხოლო თავად ჩიპების დეპარტამენტს აქვს მაინც ცუდა საქმე, რადგან 2 მილიარდიან ზარალზე არის ეს დეპარტამენტი, რაც სწორედ იმ მიზეზებით აიხსნება, რაც ახლახანს ვთქვი. თუმცა რა ვიცი, ჩვენ როდის ხოლმე დაახლოებით 2 კვირის წინ გავაშვეთ ეს 24 ultra-ს გამოშვება, რომელიც ალბათ დღემდე ყველაზე რევოლუციური ტელეფონია, smartphone-ია, რომელიც Samsung-ს გამოუშია, გამოტენილია ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა ფუნქციები და გამდინარე იქიდან, რომ პირობითად სექტემბრამდე ან ოქტომბრამდე, როცა Apple წარადგენს უკვე ეს 24 ultra-ს კონკურენტს, მანამდე დიდ ასეთს რევოლუციურს არ ველოდებით, რადგან სწორედ Samsung-ი და Apple არიან უდიდესი მოთამაშეები ამ ბაზარზე, ლამის 40% მოდის კუმულაციურად მათზე smartphone-ების გაყიდული მსოფლიოში. შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სუმცირეა ეს 8 თვე, სანამ გამოვა ახალი iPhone 16 თუ iPhone 16 ერქვა მას, მანამდე აქვს Samsung-ს შესაძლებლობა, რომ აი ძალიან ბევრი ტელეფონი გაყიდოს, დაბუსტოს ეს და ამით აი ეს 25%-იანი ზარალი აანაზღაუროს უკვე ახალი თაობის smartphone-ების გაყიდვით. ეი, ნამდვილად სწორად აღნიშნებები, რადგან მოლოდინი მაქვს, რომ ეს 24 სერია ნამდვილად კარგად გაიყიდება, რადგანაც დიდი ხანია Samsung-ისგან მსგავსი რევოლუციური smartphone-ი ნამდვილად არ გვინახავს და წელს ნამდვილად მათ გადააჭარბებს ყველანაირ მოლოდინებს. სავარაუდოდ გაყიდვები ძირითადად განხორციელდება მაინც ონლაინ პლატფორმების მეშვეობით და სოფლიოში ყველაზე დიდი ონლაინ პლატფორმა ვიცით, რომ არის Amazon-ი, ჯეფ ბეზოსის მიერ დაფუძნებული კომპანია, რომელიც დიდი ხანი ამ ინდუსტრიის სათავეშია და არც ხვალდაზე გაპირებს ამ პოზიციის დათმობას. ტრილიონ ნახევრად არის ეს კომპანია შეფასებული, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთამაშეა საერთოდაც სოფლიო ტექნოლოგიურ ინდუსტრიაზე და ზოგადად კომპანია, როდესაც სწორედ ტრილიონ ნახევრად არის შეფასებული, იწყებს სხვა პატარა კომპანიების შეძენას გარკვეული პროდუქციის გამო. ხშირად ეს პროდუქცია შეიძლება იყოს ერთგანზომილებიანი, ისეთი როგორიც არის მაგალითად, არ ვიცი, რაღაც პატენტის მწარმოებელი კომპანია, შეიძლება იყოს ინტელექტუალური საკუთრების გამო. ერთ-ერთი კომპანია, რომლის შესყიდვასაც გეგმავდა Amazon-ი, იყო აირობოტი. აირობოტი ქმნის ჭკვიან ტვერსას რუტებს, რომლებიც ახში გადაადგილებიან თავიანთვის ალაგებენ სახლებს. თავისი არსით ეს რობოტი როგორც პროდუქტი ამბულად საინტერესოა, მაგრამ კომპანიას აქვს უფრო საინტერესო ინტელექტუალური საკუთრება და ასევე მონაცემებთან წვდომა მილიონობით მოყვანებულს. ეს მონაცემებია ის ყველაზე მთავარი ღირებულება, რომლის შეძენაც Amazon-ს სურდა და შემდეგ უკვე თავისი წარმოების განვითარება, მაგრამ შესყიდვა, რომელიც უნდა განეხორციელებინა Amazon-ს, ნელ-ნელა იბლოკება მთელი მსოფლიოს მასშტაბით მარეგულირებლების მხრიდან. საუბარი გვაქვს ამერიკის შეერთებული შტატების მარეგულირებელზე, ანტიკონკურენციის აგენტოზე და ასევე იგივე შინაარსის მარეგულირებელზე ევროკავშირის მასშტაბით. და როდესაც Amazon-მა დაინახა, რომ მარეგულირებლები ამ გარიგებას არ გაუშვებდნენ და მწვანე შუქს არ აუნთებდნენ, თავადვე განაცხადეს, რომ გადავიფიქრეთ აირობოტის ყიდვა, შეგვეშვით, რაც გინდათ ის გიქნიათო. ჩვენ ხშირად ტექნოლოგიური ტიტანების მხრიდან დანებებას მიჩეული არ ვართ, მაგრამ ეს იშვიათ შემთხვევათაგანია, როდესაც ბეზოსმა ამ ადამიანს, რომელსაც დანებება საერთოდ არ რჩევია ცხოვრებაში, თქვა, რომ დროა დავანებოთ თავი ამ გარიგებას და ცხოვრება გავაგრძელოთ აირობოტის გარეშე.